ჩვენი წინადადებაა. ყველა ამხანაგობებმა შექმნა საკუთარი ფონდი, შეუდა დააწესონ მინიმალური ამხანაგობის საწევრო, გადასახადის საწევრო და იმ შემთხვევაში, თუ კი თვითმართველობა გადაწყვეტს ამხანაგობის დახმარებას, საორგანიზაციო საკითხებისათვის ეს თანხა უნდა იყოს ჩარიცხული არა ამხანაგობის თავმჯდომარის პირად ანგარიშზე, არამედ ამხანაგობის საერთო ანგარიშზე, რათა თავად ამხანაგობამ გადაწყვიტოს, რაში გამოიყენოს ეს თანხა. ამ და ამხანაგობებთან დაკავშირებულ სხვა თემებზე იმჯერებს საკრებულოს წევრებისაგან შემდგარი ჯგუფი.